მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღეს თქვენთვის გაიშლება ოჟოძენ ტარო ასეთ თემაზე: განწყობაზე, იმედზე, მომავლის რწმენაზე, ბედნიერ მომავალზე, თქვენ სურვილებზე. ნახოთ აბა როგორ ხედავს ოჟოძენ ტარო თქვენს წმენას, თქვენს იმედს მომავალზე და რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ეს იმედი გაგიმართლდეთ. გესმით, რაღაცა მიმართულებით, ვიღაც პიროვნებასთან დაკავშირებით ან სიტუაციასთან დაკავშირებით. იმედის გამართლებაზე ვიდეო, საჯარო გაშლა. იმედის გამართლებაზე ოჟოძენ ტაროს საჯარო გაშლა, თქვენი იმედის გამართლებაზე. ნახოთ, რა პროგნოზი ექნება თქვენთვის ოჟოძენ ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება ძალიან კარგი ინფორმაცია იყოს და ნუ გაუშვებთ შანსს ხელიდან. ვიდეოს ბოლოს წარმოგიდგენთ იღბლიანი, ბედნიერი, წარმატებული არკანების პროგრამას. და რაც იქნება თქვენი გზანკვლევი, აი ამ მიმართულებით, რაც გაქვთ თქვენ დასახული ცხოვრებაში, მომავალში. ნახოთ, როგორ ხედავთ ოჟოძენ ტარო თქვენ. ჯერ შევხედოთ დილის განწყობა. როგორია თქვენი დილის განწყობა? ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც წაიკითხა ამ ვიდეოს სათაური და ვინც მიყურებს აიხლა, პირველ რიგში დიდი ალბათობით მათზე რეზონირდება. დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ კეთილი ინფორმაცია იქნება. თქვენი დილის განწყობა. თქვენი დილის განწყობა ძალიან კარგი. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. ციფრი 10-ია მოვიდა. ეს არის ერთი ციკლის დასასრული და ცხოვრების სრული ციკლის დასაწყისი, რაღაცა მეორე ეტაპის, მეორე ციკლის დასაწყისი. თქვენ მინდობილი ხართ სამყაროზე, სამყაროს მადლზე და მართლაც ნახეთ, სამყაროს მადლი არაყოვნებს და გადმოდის თქვენზე. ეს არის ბედნიერი არკანი. თქვენ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. ადამიანი, რომელიც არის სამყაროსთან დაახლოებული, მას ესმის სამყაროს მინიშნებების, მას ესმის თავისი ინტუიციის, ის ყურს უგდებს ფარველ ანგელოსს. ასე გააგრძელეთ. ეს არის თქვენი დილის განწყობა. იმედიანი, რწმენით სავსე, ძალიან კარგი. შემდეგ. თქვენი იმედი. თქვენი იმედი. მეორე მთავარი არკანი ამოვიდა. ესეც 10. ციფრი 10. აშკარად მეტყველებს ეს ინფორმაცია, რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. ახალი, რომელსაც მოაქვს ბედნიერება თქვენთვის. ნახეთ, ეს არის ცვლილებების პერიოდი, კარგი ცვლილებების პერიოდი, ბედნიერი ცვლილებების პერიოდი, ბედის ბორბალი. შემდეგ, როგორ უნდა ერთი წამით მოვიფიქრო კარგი შეკითხვა? კარგი შეკითხვა მოვიფიქრო. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით. იმედი გაქვთ. სიტუაციაც უკვე თქვენს წარმოსახვაში უკვე არსებობს, რასაც უკავშირდება ეს თქვენი იმედი, ხო? ხო ასე? ნახოთ აბა სიტუაცია. სიტუაცია ასეთია. თქვენი ნდობა ჩანს, მთლიანად ენდობით ამ სიტუაციას. თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად იფრინოთ თქვენს ოცნებებში, საფრთხე არაფერი არ გემუქრებათ. ეს არის ადამიანი, რომელიც სამყაროს უყვარს. აი, პირდაპირ ვიტყოდი, პირველი, მეორე არკანი და მესამე არკანი პირდაპირ მეტყველებენ ასეთ ადამიანზე, რომელიც არის დაცული ძალიან პარად, ძალიან სანდოდ სამყაროს მფარველი ანგელოზების მიერ. თქვენ მთლიანად ენდობით სამყაროს და თქვენს
ინტუიციას, რომელიც არ ქალატობთ. Წყალქვეშა დინებები აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული. Აუცილებლად. Ნახოთ. Წყალქვეშა დინებები. Გადაჭერბებული ოცნება არ გვინდა. Ზომიერად, ზომიერად უფრო ვიმოქმედოთ და უფრო წინდახედულად ვიყოთ. არ არის გამორიცხული, რომ სადღაც ეშმაკს ეძინოს. აი ამ ბედნიერების გზაზე. ეს არის ბუნებრივი მოვლენა. ამისი არ უნდა შეგეშინდეთ. უნდა იყოთ უბრალოდ ფრთხილად და წინდახედული. თქვენ გინახავთ სადმე ბედნიერება, სადაც რასაც თან არ ახლდეს რაღაცა ჩრდილები? მე მაგათად არ შემხვედრია ასეთი ბედნიერება. ასეთი ბედნიერი ადამიანი. ვნახოთ აბა თქვენი, ესე იგი თქვენი ოცნება, რომელიც რაღაცა მიმართულებით გაგეპარებათ რაღაცა ნიუანსი თქვენს ცხოვრებაში და ვნახოთ აი ეს ნიუანსი რას მოგიტანთ. რას მოგიტანთ? ეს უბრალოდ გაგაძლიერებთ კიდევ უფრო მეტად. ესე იგი, არ მინდა დავაკონკრეტო აქ რაღაც ნიუანსი, რომელიც შეიძლება თქვენ დაგაპროგრამოთ. დიდი არაფერი არ არის, მაგრამ მაინც არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, აი თქვათ ღალატის სახით, რაღაცა ცოტა ნაწილობრივ იმედის გაცრუების სახით. გესმით? და თქვენ რაღაცას გააცნობიერებთ, იცით? აი ამ სიტუაციაში, სადაც აღმოჩნდებით, რაღაცას გააცნობიერებთ. თითქოს საჭირო გახდება, რომ თქვენი ნამდვილი სახე გამოამჟღავნოთ, თქვენი ნამდვილი ბუნება გამოამჟღავნოთ, იმიტომ რომ რაღაცა სიტუაცია და ვიღაც სარგებლობს თქვენი ძალიან, იცით როგორი ხასიათით, ძალიან მიმდობი, ძალიან კეთილი, ძალიან მოსიყვარული ხასიათით ისარგებლებს ვიღაც და თქვენ აი ამ მომენტში იძულებული გახდებით, რომ გამოაჩინოთ თქვენი ნამდვილი სახე. გესმით? ნამდვილ სახეში რას გულისხმობ? რომ ყველას გვაქვს ჩვენ რაღაცა დამცავი მექანიზმი. ცხვარი ცხვარიაო და თუ გაცხარდე ცხარიაო, ხო ესეა, ნათქვამია. ამიტომ ყველას გვაქვს ჩვენ რაღაცა დამცავი მექანიზმი. ზოგს ლოგიკა, ზოგს ყვირილი შეუძლია, ზოგს ხუბი შეუძლია, ზოგს აგრესია. აგრესიისგან ყველა დაგვიფაროს ღმერთმა. მეტყველება, აზროვნება რისთვის გვაქვს? რომ ჩვენ ჩვენი მეტყველებით, ჩვენი აზროვნებით დავიცვათ ჩვენი პოზიცია, ხო ესეა? რაღაცა მომენტში თქვენ დაგჭირდებათ თქვენი პოზიციის დაცვა. და აი ამ დროს უკვე დაგჭირდებათ თქვენი მის გამოსაჩენად კი არა, არამედ თქვენთვის დაგჭირდებათ ეს, რომ გამოამჟღავნოთ და გამოიყენოთ ეს რაღაცა თქვენი უნარი. და რას მოგიტანთ ეს თქვენი გამომჟღავნებული თქვენი უნარი, რას მოგიტანთ? აი აქ ჩანს რაღაცა მომენტი, აი ამ ბედნიერების გზაზე, რომელიც დაგაფიქრებთ, რომელიც დაგამწუხრებთ, მაგრამ ეს არ არის კატასტროფა. ეს არ არის კატ, აქ არის გამოსავალი და სანამ ცოცხლები ვართ, ყოველთვის არის გამოსავალი, ჩემოკარგებო, ყოველთვის. თქვენ გამოსავალს იქნება რაღაცა მომენტი, რომ თითქოს ჩიხში იგრძნობთ თავს, მაგრამ გამოსავალი არის ძალიან კარგი, ერთი, ფართო გზა. არის გამოსავალი, სადაც ჩანს თქვენი ბედნიერება. ეს არის სამყაროს ციფრი, ცხრიანი. კოსმოსიდან მოდის მადლი სწორედ აი ამ დროს, როცა თქვენ იგრძნობთ თავს ძალიან გამოუვალ მდგომარეობაში. სწორედ ამ დროს წამოვა სამყაროდან მადლი, დახმარება, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. აბსოლუტურად იმსახურებთ. რატომ იცით? თქვენ სამყაროსთან ახლოს გახართ. თქვენ იცით მადლიერების თქმა სამყაროს მიმართ. თქვენ ხართ ეკლესიური, შეიძლება ეკლესიურიც არ იყოთ, ან მედიტაციებს აკეთებთ, რაღაცნაირად ამყარებთ თქვენ სამყაროსთან კავშირებს. ამას თქვენ გიფასებთ სამყარო და სწორედ ისეთ დროს დაგიდგებათ გვერდით, ისეთ დროს იგრძნობთ მისგან დახმარებას, როცა იმედი ფლად გადაწურული გექნებათ.
თქვენი ესა გზები, გამოსვლის გზები, ვნახოთ აბა როგორ აღწევთ თავს. დიახაც, დიახ, ეს არის კარმული გზა. კარმული გზა, ამაზე შფოთავენ ახლობელი წასული, გარდაცვლილი ადამიანის სულები. თქვენთვის ლოცულობენ. ეს არის კარმული გზა, ჩემო კარგო. თქვენ რაღაცას ისწავლით აი ამ გზაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხდება თქვენი სულის განვითარება, რაღაც დიდი ნახტომი, ნახტომი უნდა მოახდინოთ თქვენს ცხოვრებაში, სულიერი ნახტომი, სულიერ ნახტომზე მაქვს საუბარი, ძალიან დიდი ნაბიჯი, რაღაც სულიერი განვითარების გზაზე, მენტალური განვითარების გზაზე. ეხლა მე ვიცი თქვენ ელოდებით, რომ რა თმინდა ასეთი მენტალური განვითარება, გთხოვ მითხრა ჩქარა, ბედნიერი ვიქნები თუ არა. სწორედ ამისკენ მივდივარ, რომ თქვენი ბედნიერება სწორედ დაკავშირებულია თქვენ სულიერ განვითარებასთან, სამყაროსთან ახლოს დგომასთან. მოვითფინოთ, ნახოთ რა პასუხი იქნება შემდეგ. როგორ განვითარდება მოვლენები. რაღაცა დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენი სულიერი კმაყოფილებისთვის ის ერთი ფაზლი აკლია, რაც უნდა მოხდეს. ამისთვის მზად უნდა იყოთ, გესმით? ამისთვის უნდა იყოთ მზად ყველანაირად. რაღაცა ტკივილიანი თან ბედნიერი გზა გაქვთ გასავლელი. ამ ბედნიერების გზაზე, რომელიც ყოველთვის იავარდით არ არის მოფენილი, რაღაცა შეიცნობთ, რაღაცას გაიგებთ, რაღაცა გეტკინებათ. სწორედ ეს ტკივილი დაგაფიქრებთ, მაგრამ თქვენ არ შეგეშინდეთ. ეს ტკივილია სწორედ ის მინიშნება, რომელიც თქვენ გეუბნებათ, რომ ეს გზა არ არის თქვენი და რომ უნდა შეიცვალოთ კურსი აუცილებლად. თქვენი იმედიანი დილა, თქვენი იმედიანი განწყობა მესმის თქვენი. გინდათ რაღაც, რაღაცას მიაღწიოთ, რაღაცა სიტუაციაში გამარჯვება გინდათ, ხო? მაგრამ ამას გეუბნებათ თქვენი სურვილი, რასაც სხეული გკარნახობთ. მაგრამ ყურადღებად მიუგდეთ თქვენს ინტუიციასაც, თქვენს შინაგან ხმას, თქვენს ფარველ ანგელოს. თქვენს ფარველ ანგელოს უნდა ანგზით რომ წახვიდეთ, მოდით შეკითხვაც გაჩნდა. თქვენი ფარველი ანგელოზი რას კარნახობთ ამ გზაზე? თქვენი ფარველი ანგელოზი კარნახობთ ნუედრებით ცხებს. ნუედრებით ცხებს. მათ აქვთ თავიანთი გზა და თქვენ გაქვთ თქვენი გზა. ეს შედარება რას მოგიტანთ? და ეს სურვილი, ის არის ბედნიერი? მეც მინდა ვიღო ბედნიერი. იმას ესეთი ქმარი ყავს, კარგი ქმარი ყავს, მეც მინდა რომ ესეთი ქმარი მყავდეს. იმას ესეთი კარგი შეყვარებული ყავს, მე რატომ არ უნდა მყავდეს ესეთი შეყვარებული? ამ შედარებებით, ხო, ამ შედარებებით ხშირად ვიფუჭებთ საქმეს. ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ფრთხილად იყავით. ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისეთი მოსიყვარულე, მოალერსე. შემოაქვს მას, როგორ გითხრათ, უსიამოვნება, დაძაბულობა და ბედნიერებასთან ერთად, რომელშიც თქვენ გამყოფებთ, რომელშიც შეიძლება გამყოფოთ აი ამ ბედნიერების მიღმა, ჩანს ძალიან ისეთი ქმენაგრძნობები. ქვენაგრძნობები, ალბათ იცით რასაც ნიშნავს ქვენაგრძნობები. ეს არის ადამიანის სხვა პიროვნების გრძნობები, რომელიც სათავისოდ ფიქრობს, გესმით, თავისი ინტერესებით ფიქრობს და აზროვნებს. ნახოთ როგორ აღწევთ თქვენ ამ ადამიანს. ეს არის სულ რაღაცა ახალი, ან და შეიძლება ეხლა უკვე ხდება, შეიძლება ესეც არის, შეიძლება უკვე ხდება ეს, აწმყოში ხდება ეს. და ნახოთ აბა დასასრული ამ ამბის დასასრული. რაღაცა პერიოდი თქვენ დინებას მიყვებით, რომ გადარჩეთ, კი ბატონო, არის ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ გააცნობიერებთ ამ სიტუაციას, ყველაფერს კარგად, დროულად, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ დროულად გააცნობიერებთ და შემდეგ რა მოხდება. სიტუაცია, რომელსაც თქვენთვის მოაქვს ბედნიერება და რომელიც დღეს ძალიან გსურთ, რომ ეს მოხდეს და მოხდება,
იმიტომ რომ თქვენ იზიდავთ ამ სიტუაციას ვიზუალიზაციის პრინციპით, სურვილების პრინციპით, ითხოვდეთ და მოგეცემათო, ხო გაგიგიათ, თქვენ იზიდავთ ამ სიტუაციას და ეს გარდაუვალია მოხდება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება უკვე დაწყებულია კიდევაც. ვნახოთ, როგორ დასრულდება ეს სიტუაცია, ეს თქვენი განხორციელებული იმედი, რომელსაც თქვენ იზიდავთ. Როგორ დასრულდება? დასრულდება, როგორ იცით? ეს იქნება სიტუაცია, რომელიც გამყოფებთ ერთდროულად ბედნიერებაშიც, მაგრამ იმედგაცრუებაშიც. ეს არის ეს სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც მოგცემთ სიბრძნეს, რომელიც გაგწვრთნით სულიერად და მენტალურად, რომელიც იქნება დიდი გაკვეთილი თქვენთვის. კიდევ გეუბნებით, მე მესმის თქვენი, აღარ გინდათ ამდენი გაკვეთილები, ხო? მოგბეზრდათ ამდენი გაკვეთილები, მაგრამ ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული. რამდენი გაკვეთილიც არის საჭირო, სამყარომიცის მხოლოდ იმდენ გაკვეთილს მოგვივლენს ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. სანამ ჩვენ ჯგუას ვისწავლით, სანამ ჩვენ სწორი ნაბიჯების გადადგმას ვისწავლით, მანამდე გვექნება ასეთი გაკვეთილები. ასე რომ ნუჩქარობთ ჩემო კარგებო და ნუ შეგეშინდებათ განსაცდელების და აი ასეთი, როგორ გითხრათ, აი ესეთი ტკბილმწარე გაკვეთილების. შემდეგ ახლო დღეები. რა მოახს თქვენს ახლო დღეებს? მოახლოებულ დღეებს. მოახლოებულ დღეებს თამამ ნაბიჯებს დგამთ, წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ. შეხვედრა გელოდებათ პიროვნებასთან. ეს არის ძალიან გაბედული ნაბიჯები და მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის კოკა წყალს არ მოიტანს ჩემო კარგებო. ამითი რისი თქმა მინდა, თქვენი გაბედული ნაბიჯები ერთხელაც ალბათ არ იქნება წარმატებული და აბა ვნახოთ ეს ყველაფერი საით მიდის. რაღაცა მთავრდება, ზეღანაც გითხარით, აი ეს თქვენი გაბედული ნაბიჯები მიგიყვანთ რაღაც აი იმ კონდიციამდე და იმ დასასრულამდე, როცა ერთი თქვენი პერიოდი, აი ეს ერთი ციკლი თავდება. ამის მერე იწყება უკვე ახალი პერიოდი, გამონათება, ბედნიერი მომავალი. ეს დაახლოებით მოხდება სამი პერიოდი. სამ პერიოდში შეიძლება სამი კვირა, მაგრამ სამი კვირა ცოტაა. ვფიქრობ, რომ უფრო სამი თვე. სამ თვეში თქვენი ბედნიერება იწყება. თქვენ მოახდენთ თქვენი ცხოვრების ტრანსფორმაციას, ძალიან ძირეულ ტრანსფორმაციას. აი ეხლა უკვე უგდებთ კურს თქვენ შინაგან ხმას, რაც ადრე უნდა მოგეხდინათ, მაგრამ ხომ გესმით, ადრე ვერ მოახდენდით ამას, იმიტომ რომ თქვენ არ ქონდათ საკმარისი გამოცდილება, სამყაროს მიერი გამოცდილება. ეხლა უკვე თქვენ შეგიძლიათ თქვენ შინაგან ხმას მოусმინოთ, დაუგდოთ ყური. ამას ყველაფერს კარგად აცნობიერებთ. აი ნახეთ, თქვენ ახდენთ თქვენი დაბინძურებული ცნობიერების გასუფთავებას. არ ვიცი, შეიძლება მედიტაციური გზით, რომელიც გეხერხება, შეიძლება ლოცვების გზით. და შემდეგ რა ხდება? აბა ნახოთ. აქ არის შემონქმედი პირველწყარო. პირველწყაროს იხმობთ. ანუ ეს რა ნიშნავს? სუფთა ენერგიები, რომელიც ჩვენ დაბადებიდან გვეძლევა. გესმით? ამ პირველწყაროს უხმობთ თქვენი შინაგანი სურვილით. თქვენი სურვილია ეს, რომ ყველაფერი დაიწყოთ ნოლიდან. აქ ჩანს ცეცხლი, ცეცხლის ენერგია. ცეცხლის ენერგია ეს არის ყველაზე ძლიერი ენერგია, რომელიც ასუფთავებს და წმენს ჩვენს ბიოველს, ჩვენს ენერგოინფორმაციულ ველს. ყველანაირი უარყოფითი ბლოკისაგან, ყველანაირი უარყოფითი მოვლენებისგან. და ეს არის ძალიან კარგი. ამოდის კიდევ კარმული არკანი აი ამ გზაზე. გარდაცვლილ ადამიანთა, ახლობელ ადამიანთა, გარდაცვლილ ახლობელ ადამიანთა სულები თქვენთვის ლოცულობენ. თქვენზე წუხან, თქვენზე ფიქრობენ. და იცით რა არის? მოდით თქვენც ილოცეთ მათი
სულებისთვის, რომ მათი სულები იყოს განათლებული, იმ ქვეყნად, რომ მიეტევოთ მათ თავიანთი ცოდვები, რამდენადაც ადამიანი უცოდველი არ არსებობს. Და იცით რა, ეს ძალიან დიდი შვება იქნება მათვის. Და უფრო მეტი ინტუიცია რომ წამოვიდეს თქვენზე, გესმით, სამყაროდან. სასურველია, რომ ახლობლების, გარდაცვლილი ახლობლების სულებისთვის ვილოცოთ. კვირაში ერთი დღე, შაბათი დღე არის მიცვალებულთა ხსენების დღე და შეგიძლიათ ტაძარში მიხვიდეთ, სანთლები დაანთოთ და ილოცოთ მათი სულებისთვის, რომ ცათა სასუფეველში მათი სულები იყოს ნათელში განათლებული და ღმერთმა, როგორ გითხრათ, აცხონოს მათი სულები, აი ასეთნაირად. ჩვენი ლოცვა მათვის ძალიან მნიშვნელოვანია. კარგით, ეხლა შევეკითხოთ ჩვენ ბოლო დამაგვირგვინებელი შეკითხვა. რაც გელოდებათ მომავლიდან ეს სამითვე და მერე. სამითვის მერე. აბა ნახოთ, რა გელოდებათ მომავლიდან, რასაც თქვენ ასე ელოდებით. ანუ ეხლა რაც ხდება ეს გვაჩვენა ოშო ცენტარო და მომავლის კარტი. მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ ახალი ციკლი, რომელიც იწება მესამე ციკლი, ეს არის უკვე მე-11 არკანი, აქ ჩანს ბედნიერების არკანია, სადაც გარღვევა ხდება, აი რაღაცა იცით რისი, აი უკმაყოფილების, რაც თქვენში არის დაგროვილი და აი ამისი გარღვევა და ამბობთ თქვენ სიტყვას, რომ თქვენ გინდათ ესე და გააკეთებთ ესე და რომ აღარ მიყვებით ცხოვრების დინებას, გესმით? რასაც თქვენ ცხოვრება გთავაზობთ, ყველაფერს ბედნიერება არ მოაქვს და ამიტომ კორექცია უნდა შევიტანოთ ჩვენს ბედში, ჩვენს იღბალში და თუ საჭიროა შევიცვალოთ კურსიც. აბა როგორ კურს გთავაზობთ? თქვენ უკვე გეძლევათ უნარი და ცხოვრებისეული სიბრძნე, რომ თქვენ აკონტროლოთ ის გზა, რომელსაც გზაზედაც გახართ. რას მოგიტანთ ეს გზა? ეს გზა მოგიტანთ ასეთნაირ ბედნიერებას, კი ბატონ ინდა იანი ენერგიების შერწყმა. მაგრამ აქაც სიფრთხილე გმართებთ, რამდენადაც დიდ ბედნიერებასთან ერთად მოდის რაღაც ესეთი მიძინებული შავი ენერგიები მოყვება ხოლმე ასეთ ბედნიერებას და აქაც ფრთხილად უნდა იყოთ. მოკლედ, ბედნიერება ტალღისებურად მოდის თქვენთან და მიდის. თქვენი ცხოვრება რას ითხოვს ახლა თქვენგან? თქვენი ცხოვრება თქვენგან ითხოვს მეტ ყურადღებას, რომ მიიღოთ ბედნიერება, მეტი ხანი დაყოვნდეთ ამ ბედნიერებაში, იყოთ ფრთხილად და თუ საჭიროა გაუშვათ კიდევაც, ფრთხილად უმტკივნეულოთ და ზოგადად როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას. ეს უნდა ნახოთ თქვენ. ერთი წამით კარგად აღჩეხო. ზოგადად როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას, თქვენს მომავალ ცხოვრებას. როგორ ხედავს, რასაც ელოდებით თქვენი ცხოვრებიდან, რომ აი ისე ხანგრძლივად, თუნდაც ძალიან ბედნიერად არა, მაგრამ საშუალო ბედნიერად რომ იყოთ, ბოდ სტაბილურად. აბა ნახოთ, როგორი კარტები ამოდის თქვენთვის. ამოვიდა ფორტუნა. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. ამოვიდა თქვენი მიზანდასახულობა და ინტენსიურობა. როგორც ხედავთ, თქვენ ხართ ადამიანი მიზანდასახული, რომელიც არ ჩერდება და უყვარს ცხოვრებისეული მოგზაურობა. ძალიან კარგი, კი ბატონო, მაგრამ უბრალოდ გულთან არ მიიტანოთ ცხოვრებისეული რაღაცა დროდადრო, აი ეს კრახი, ჩავარდნები, ეს არის ბუნებრივი მოვლენა, მიიღეთ როგორც ბუნებრივი მოვლენა, ზოგადად თქვენ ხართ ბედნიერი ადამიანი. ზოგადად ხართ ბედნიერი ადამიანი, რა მხრივ ამბობთ, რასაც იზიდავთ თქვენი ფიქრებით, ის მოგდით, ის სრულდება.
ეხლა დანარჩენი რაც ხდება ხო, ეხლა ის ღალატი იქნება თუ რაც იქნება, ეს უკვე თქვენზე არ არის დამოკიდებული. აი ნახეთ, სამყარო ანგელოზი თქვენს მხარეს არის, თქვენ გეუბნებათ რომ მომყევით, ეს უკვე თქვენი საქმეა. თქვენ არ მიყვებით მას, ინტუიციის ხმას უარყოფთ, ინტუიციას არ უგდებთ ყურს. ინტუიცია რა არის? ინტუიცია არის ჩვენი ფარველი ანგელოზი, რომელიც ჩვენი ტვინიდან, ჩვენი აზროვნებიდან მოდის. ჩვენ უარყოფთ, ჩვენ უგულებელ ვყოფთ ამ მინიშნებებს. და ბოლოს, თქვენი მომავალი, ეს არის შვიდი, დამშვიდებული, დაწყნარებული, გაწონასწორებული და როგორც ჩანს აქ თქვენ აღწევთ თქვენს რაღაც, აი, იცით რა არის, ძალიან გიყვართ ცხოვრების რაღაც მოგზაურობა ცხოვრებაში, ხო? რაღაც ერთი დაბრკოლებიდან მეორეზე, თუმცა ამ დაბრკოლებებს და აი ამ რაღაცა ციკლებს მოაქვს თქვენთვის ბედნიერება, სიყვარული, კმაყოფილება, ვარდნა, წარუმატებლობა და ისევ ბედნიერება. ანუ რისი თქმა მინდა, ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ როგორც ეთყობა გაქვთ უნარი, რომ მოიძიდოთ ის, რაც გინდათ. შეგწევთ უნარი, აისრულოთ ის, რაც გინდათ. არ ვიცი ამაში რა გიწყობთ ხელს, კარგი გარეგნობა, თქვენი დიპლომატიური მიდგომა თუ რა, ფინანსური შემოსავლები თუ რა, აი არ ვიცი, რაღაცა გიწყობთ ხელს თქვენ, რომ აისრულოთ თქვენი ოცნებები, რაღაცა პერიოდი, ოცნება. შემდეგ ეს ოცნება რაღაცა კრახს განიცდის, შემდეგ ისევ გადადიხართ სხვა ოცნებაზე. გესმით? მაგრამ საბოლოოდ ჩანს აქ უკვე თქვენი გაწონასწორება. თქვენი გაწონასწორება როგორც უკვე ჩანს, რომ ესე იგი აღწევთ თქვენ რაღაცა ბედნიერებას თქვენ ცხოვრებაში და ჩანს კიდევაც ასეთი არკანი ამოდის, ნახეთ, ჰარმონია თქვენ ცხოვრებაში, დასტაბილურება, დასტაბილურება და აი ეს უკვე ძალიან კარგია. ჯობს სტაბილურად ბედნიერებაში. ისეთ ძალიან დიდ ბედნიერებაში არა, მაგრამ გაწონასწორებულ ბედნიერებაში ყოფნა, ვიდრე აი ასე მოვარდეს დიდი ბედნიერება და ასევე განიცადოთ კრახი, ხო? ჯობს რომ სტაბილურ ბედნიერებაში იყოთ. აბა ვნახოთ კიდევ რას ხედავს ოშო ზენტარო. აი ნახეთ, თქვენი სულიერი კურნალობა ჩანს აქ. სამყაროდან მოდის თქვენკენ მადლი. მადლი ეს არის წყლის მეფე, რაც ჩანს განკურნებას, სულის და სხეულის განკურნებას. თქვენ რომ დამშვიდდებით, ხო, თქვენი სხეულის განკურნება. ანუ რატო ვამბობ ამას? თქვენ ჩანს აქ რაღაცა ემოციები ჩანს, ცეცხლოვანი ენერგიები ჩანს, ძალიან ისეთი მიზანმიმართული ხართ, ძალიან ამბიციური ხართ და ეს ღლის ორგანიზმს, ეს ღლის სულს და თქვენს სხეულს. და ამიტომ დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით, რომ განიკურნოს თქვენი სული აი ამ მოშვებით, აი ამ დაწყნარებით, ამ სულის სიმშვიდეში განიკურნოს. თქვენი გამოღვიძება ჩანს, ძალიან კარგია თქვენი გამოღვიძება ჩანს და თქვენ იგრძნობთ თქვენს ძალებს. თქვენს ძალებს, აი ამ ძალებით, აი ახალი განახლებული, უკვე განკურნებული ახალი ძალებით თქვენ დაიწყებთ ცხოვრების გაგრძელებას. შეიძლება თქვენ ცხოვრება მოგიწიოთ ბუნებაში, არ არის გამორიცხული. აბა ვნახოთ, ვისთან ერთად თქვენს პირად ცხოვრებასაც გადავხედოთ, ვისთან ერთად მოგიწევთ ცხოვრება. ძალიან კარგი. აი ნახეთ, გაგება თქვენ ცხოვრებაში დადგება უკვე ის პერიოდი, როცა აღარ იქნებით აი ესეთი ამბიციური, როცა გაუგებთ თქვენს თავსაც და გაუგებთ თქვენს საწინააღმდეგო სქესის ადამიანსაც. იქნებით უფრო მიმტევებელი, უფრო გამგები, გესმით, უფრო ჰარმონიაში ყოფი. თქვენი განთავისუფლება ჩანს,
აი ამ რაღაცა ცხოვრებისეული საფიქრალის განიცით, აღარ გენდომებად ისე ძალიან, ისე მთელი სურვილი, მთელი მონდომებით აღარ გენდომებად უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი ფუფუნება. გაწონასწორდებით, მიიღებთ ზომიერებაში ყველაფერს, ზომიერად მიიღებთ ამ ფუფუნებასაც, ამ სიყვარულსაც, გაწონასწორდებით და აი ამ საშუალო დონით, აი ამ საშუალო გაწონასწორებულობით მიიღებთ ამ ყველაფერს, რაც სამყაროსთვის დაუწერელი კანონია. ზომიერება, არც გადამეტებული ბედნიერება, არც გადამეტებული უბედურება, ანუ ზომიერება. ზომიერებაში ყოფნა ჩანს თქვენი. დანახეთ რა ხდება. 21 არკანი ამოდის, თქვენი სულის კმაყოფილება. თქვენ მიიღებთ იმ საბოლოო რაღაც ბედნიერებაში იგრძნობთ თავს და ეს იქნება რა იცით, თქვენი გაწონასწორებულობა რაში? სიბრძნეში. თქვენ მიიღებთ ცხოვრებისეულ იმ სიბრძნეს, რაც მოგცემთ თქვენ კმაყოფილებას, სულიერ კმაყოფილებას. რაც გექნებათ თქვენ, აი იმითი იქნებით ბედნიერი. ეს არის ფაზლი, რომელიც ავსებს აი ამ ნახატს და სრული ბედნიერება ჩანს. ხედავთ ალბათ, როგორი კმაყოფილია, ხო? კმაყოფილი ადამიანის სახე ჩანს. აი ესეთი კმაყოფილება იქნება თქვენს სახეზე. გესმით? აი ესეთი იყო ძალიან ცეთი ხანგრძლივი საუბარი, ფონდა გამიგრძელდა საუბარი, იმიტომ რომ ინფორმაციაც ამოვიდა ცოტა ესეთი სპეციფიკური კონკრეტული ადამიანებისთვის. გმადლობთ ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ და მაინც გვგრძნობ, რომ რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა გაქვთ ხოლმესეა, იმიტომ რომ ესეთი დილის განწყობა, იმედის გამართლება, ამ იმედის გამართლებაში ბევრი რაღაცა მოიაზრებოდა და ბევრი იმედის გაწმილება და იმედის ისევ მოცემა, რაღაცა ციკლები, ერთი ციკლი მეორეს ანაცვლებდა, მეორე მესამეს, გესმით? და იმისი თქმა მინდა, რომ აი ეს ბედნიერება და ეს თქვენი იმედი, ხო, უცბად არ მოდის. შეიძლება ითქვას ერთხელ, მეორედ და აი მესამედ უკვე გაგიმართლეთ, გესმით, ამ თქვენს იმედში. და ბოლოს ვნახოთ პროგრამა თქვენთვის. რას გამოიმეტებს, რა პროგრამას, რა იმედიან და რა იღბლიან არკანებს გამოიმეტებს თქვენთვის ტარო. ნახოთ პირველი. უეჭველი გამარჯვება. უეჭველი გამარჯვება ამ საინტერესო ცხოვრებისეულ გზაზე. თქვენ შეხვედრა გელოდებათ უეჭველ გამარჯვებასთან. მე არ ვიცი თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული, მაგრამ აუცილებლად შეხვდებით და აუცილებლად იგრძნობთ ამ გამარჯვებას. ეს ერთი. მეორე ამოდის ისევ ეს ფაზლი, ბედნიერება, რაც კიდევ უფრო ამტკიცებს ამ პირველ ბედნიერ არკანს, უეჭველ გამარჯვებას. და მესამე სასწაულია. თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომელიც აი ბძენია, ჭკვიანი, გონიერი, თითქოს შეგნებულად შედიოდით ამ ცხოვრებისეულ თამაშებში, იცით, რომ რაც შეიძლება მეტი გაგეგოთ, რაც შეიძლება მეტი გამოცდილება მიგეღოთ და რაც შეიძლება მეტად განვითარებულიყო თქვენი სული. სიბრძნე თქვენს ცხოვრებას, თქვენს გამგებლ ცხოვრებას შეხედავთ აი ესე, როგორიცით, რომ აი ეს იყო რაღაც ძვირფასი წაკითხული წიგნი, რომელმაც გაჩვენათ დიდი სიყვარული, ამავე დროს დიდი მარცხიც, დიდი სულიერი აღმავლობა და აღმაფრენა და ასევე დიდი სულიერი დამარცხებაც. მაგრამ თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ, იმიტომ რომ ქონდათ ცხოვრებაში დიდი სიყვარული და იგემეთ დიდი ბედნიერება. ეს ბედნიერება, რა თქმა უნდა,
ზოგი ისე ცხოვრობს და ისე გარდაიცვლება, რომ მოსაგონარი არ აქვთ. საერთოდ აი ესეთი ბედნიერი ურთიერთობა გინდათ თუ ბედნიერი სიყვარული თუ რა. თქვენ ეს გეკნებათ. თქვენ ხართ კმაყოფილი თქვენი ცხოვრებით. თქვენ ცხოვრობთ, თქვენ იქნებით ჰარმონიაში. ნახეთ, შეხედეთ. მე მინდა, რომ აი ძალიან ლოგიკური, ძალიან კარგი ბედნიერი არკანი, ბედნიერი სამი არკანი მოდის თქვენკენ, აი ეს იყოს დაეგზამკლები თქვენთვის. Ну შეუშინდებით აი ამ მოგზაურობას. ეს გარდაუვალია, თქვენ იზიდავთ ამ მოგზაურობას, ბედნიერებაში ყოფნას, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით თქვენ ამ ბედნიერებით, ამ მოგზაურობით. თქვენ არ გავიწყდებათ სამყაროსთან ყოფნა. რაც ხდება, სამყაროს მიერი ხდება თქვენ ცხოვრებაში და აი ეს არის სამყარო, თქვენ ყველაფერს გაპატიებთ. თქვენ ამას მიიღებთ როგორც თქვენს გამოცდილებად, თქვენი სულის განვითარებისთვის. თქვენ რამდენიმე ძალიან გრძელ ნაბიჯს გადადგამთ სულიერი განვითარების გზაზე, მენტალური განვითარების გზაზე. ეს არის სამი არკანი, რომელიც მიანიშნებს თქვენს სულს, თქვენს ბედნიერ მომავალს, თქვენს სიმშვიდეში ყოფნას. თქვენ ცხოვრებაში დადგება ეს პერიოდი აუცილებლად, რომ თქვენ იგრძნობთ თავს ბედნიერად, არა ოლიგარქად და არა ხორციელად ბედნიერ ადამიანად, არამედ უბრალოდ კმაყოფილ ადამიანად და კმაყოფილი აი ამ თქვენს ცხოვრებით, ამ თქვენი ცხოვრებით. ვიღაცა მირეკავს, არ მაწდის საუბარს და აი ამ სასწაული პროგრამით მინდა დაგემშვიდობოთ. და ბედნიერი გზამკვლევი ყოფილიყოს ეს თქვენთვის, ბედნიერების გზაზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ მადლიერება ჩემო კარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია. აუცილებელია ამ შვენიერი, უნიკალური, თუნდაც მარტო აი ამ პროგრამის მიღების სანაცვლოდ. აუცილებელია, რომ ამან იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც, იმიტომ ეს იქნება ძალიან დიდი მოტივაცია ჩემთვის, რომ აი ესე განვაგრძო თქვენთან ერთად საუბარი და ტარო საჯარო გაშლები. და ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მოიწონეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ ჩემი არხის აი ესეთი მუდმივი გამომწერი და რომ არ გამოგჩეთ ესეთი ვიდეოები, სასარგებლო რჩევები და ფსიქოლოგიური საუბრები. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დავიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის იმ მითითებულ დროზე გავშალოთ ტარო ვიდეოზარის საშუალებით. ვიქნებით მარტო მე და თქვენ თქვენსავე შეკითხვებზე. კონკრეტულად დასვავთ შეკითხვას, კი პასუხებთ ტარო. დასვავთ შეკითხვას, კი პასუხებთ ტარო. თქვენ გაფრთხილებული იქნებით ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე შეიარაღებული იქნებით. გეცოდინებათ რომელ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გაღვიდეთ თუ არა, დარჩეთ თუ არა ამ სიტუაციაში, მიიღოთ თუ არა ესა თუ ის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.